სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. დიდება და მადლობა უფალს დღევანდელი დღესასწაულისათვის. დღეს მრავალი ადამიანი ეზიარა და მადლობა უფალს, რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა გვაქვს და თუმცა უნდა გავფრთხილდეთ, ესე იგი, რომ დღეს შეიძლება გვაქვს ამის შესაძლებლობა, მაგრამ თუ ამ შესაძლებლობას ჩვენ არ მოუფრთხილდით, ღვთისგან მოცემულ მადლს და ტალანტს, როგორც სახარებისეული სიტყვა ამბობს, მაშინ ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ის და არაერთ ადამიანს დაუკარგავს, ესე იგი. ამიტომ ჩვენ ვეცადოთ, რომ არ მოვწყდეთ ზიარებას, არ მოვწყდეთ აღსარებას, მარხვას და ლოცვას, ესე იგი, მრევლი არის ის ადამიანი, ერთხელ გავუჩვენ ასეთი რაღაც თქვა, რომ მრევლი არისო, ან მრევლად ითვლება ის ადამიანიო, ვინც მთელი წლის განმავლობაში ის 4 დიდი მარხვა რო არის პეტრე პავლობის, ახლა რაც დასრულდა მარიამის, ქრისტეშობის და ბოლოს ყველაზე დიდი და ყველაზე უფრო სულის მაკურნებელი აღდგომის მარხვა, 4-ვე მარხვას რო ინახავს და მთელი წლის განმავლობაში რომ ცდილობს, რომ ოთხშაბათი პარასკევი მარხულოს, ხშირად ეზიაროს, აღსარება თქვას, ილოცოს, ეს არის მრევლი. მაგრამ ზოგიერთი ჩვენგანი ცოტა დაუდევრად ეპყრობა საკუთარი ხსნის საქმეს. ზოგ შემთხვევაში იმით, რომ რაღაცა გაიუბრალოა ყველაფერი, ლოცვაც, მარხვაც გაიუბრალოა. თავისთავად ცხადია, ჩვენ ახლა ისეთი მარხვა არ გვაქვს, როგორც შეიძლება ეს მონასტერში იყოს და როგორც შეიძლება ეს უფრო მეტად ძველად იყოს. მით უმეტეს, ამასაც რო ხელს გაუშვებ ადამიანი, უკვე არ არის კარგი. არ მოგვეთხოვება, ჩვენ შეიძლება ერის ადამიანებს ისეთი მკაცრი მარხვა, როგორც სამონაზვნო დასის წარმომადგენლებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მარხვა მოგვეთხოვება. არ უნდა იყოს ადამიანი მარხვის გარეშე. უფალი ბრძანებს, რომ ნათესავი ესე, რაც ამოძალას გულისხმობს, არაით განვალს გარნა ლოცვითა და მარხვითა. ლოცვით და მარხვის გარეშე ადამიანი ვერ გათავისუფლდება ამ ყველაფრისაგან და რითი წაიყვანა ეშმაკმა ის ადამიანები, ვინც იყვნენ აქ აღსარებას ამბობდნენ, ეზიარებოდნენ და დღეს აღარ არიან. ჩვენივე ვნებებით. ზოგი თავისი მუცლით დაიჭირა. მუცელში არა მარტო ჭამის სიყვარული, არამედ ნებისმიერი სიამოვნება იგულისხმება. ზოგი თავისი სიამაყით დაიჭირა ამპარტავნებით, ზოგი იმით, რომ სხვას ვერ პატიობდა რაღაცას. და ყველას თავისებური რაღაცა უპოვარ. ამიტომაც ჩვენში რაც არის ეს ვნება და ეს მიდრეკილება ცოდვიანი, ჩვენ ის უნდა ვეცადოთ, რომ განიკურნოს ღვთის მადლით. თორემ თუ სხვა წაიყვანა, რატო ჩვენ ვერ წაგვიყვანს? რა გვიცავს ჩვენ, რომ ვერ წაგვიყვანოს? სადაც 12 მოციქული ახლა ვიღაცა იყოს, უფლის მადლი გვიცავს, თავისთავად ცხადია. მაგრამ სადაც 12 მოციქულიდან ერთი შეძლო და წაიყვანა. რა გასაკვირია, რომ ჩვენგან წაიყვანოს და არ მიყავს. ამიტომაც ჩვენ ვინც ვართ დღეს, არ უნდა ვიფიქროთ, რომ ეს სულ ასე იქნება და ჩვენ არხეინად შეგვიძლია ვიყოთ. ეს სულ ასე არ იქნება. ეშმაკი ცდილობს, ყოველდღიურად, ყოველწუთიერად თითოეული ჩვენგანის წინააღმდეგ იბრძვის. ჩვენ ამაზე ვფიქრობთ თუ არ ვფიქრობთ, ვერთობით თუ შრომობთ თუ ლოცულობთ, ის ყოველთვის ჩვენ გვებრძვის. ჩვენი დაღუპვა უნდა. ამიტომ არ შეიძლება ადამიანი ეს უდარდელად და არხეინად იყოს. წმინდა მამები ბრძანებენ, რომ ქრისტიანიო მოჭიმული მშვილდივით უნდა იყოს. ყურადღებით უნდა იყოს, საკუთარ თავს უნდა აკვირდებოდა, ეხლა რა ხდება ჩემს გულში. ეხლა რა მდგომარეობაში ვარ, ასულიერ მდგომარეობაში ვარ. წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსი ბრძანებს,
კეთილგონიერი ქრისტიანი ყოველ საღამოს გამოიკვლევს თავის სულიერ მდგომარეობას. და ვიკვლევთ ჩვენ ყოველ საღამოს ჩვენ სულიერ მდგომარეობას. ჩვენ სხვების მდგომარეობას კი ვიკვლევთ. 1000 რაღაცას უყურებთ, 1000 რაღაცას უსმენთ. ამაზეც მინდა ვთქვა ესე იგი. არ შეიძლება ადამიანმა ყველაფერს უსმენ. აი ხო არ შეიძლება ადამიანმა ყველაფერი ჭამა. ხო იცი რომ ეს გაწყენს. არ შეიძლება ადამიანმა ყველაფერი წაიკითხო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ფართოდ არის ამის შესაძლებლობა მოცემული. არ შეიძლება ყველაფერი წაიკითხო. ეკლესიაში არსებობს მორჩილების პრინციპი, ერთ-ერთი უმთავრესი. სანამ რაღაცის სულიერი წიგნის კითხვას იწყებ, შენს მოძღვარს უნდა შეეკითხო, რომ შეიძლება რომ მე ეს წავიკითხო. იქნებ ისეთია, რომ შენ ეს შეიძლება კარგი. აი ხა სიტყვაზე ვამბობ, წმინდა ნიკოდიმოს მთაწმინდელის სულიერი ბრძოლა დიდებული წიგნია, მაგრამ ეხა ის რომ დამწყებმა წაიკითხოს, ამითი რაღაცეები ვერ ექნება გონებაში კარგად. ამიტომ უნდა იკითხოს, შეიძლება რომ ეს წავიკითხო. იგივე არის სხვადასხვა რაღაცების მოსმენასთან დაკავშირებით. დაუშვათ ინტერნეტში დღეს უამრავი რაღაც იდეა. არ შეიძლება აიღო და ხელაღებით ყველაფერს უსმენ. ეს და ის რომ თქვენ იკითხავთ თუ არა მოძღვართან, ეს თქვენი პასუხისმგებლობაა. მე როდესაც მოძღვარს შეეკითხებ, ეს უკვე მისი პასუხისმგებლობაც არის. მაგრამ თუ არ იკითხავ და დადგები და ყველაფერს უყურებ, ყველაფერს უსმენ, ყველაფერს კითხულობ, რაც მოგეწონება, გარეგნულად ისე კარგად არის შეფუთული და მოგეწონება და ამან შეიძლება დაგაზიანოს. შეიძლება არა, ეს ნამდვილად დაგაზიანოს. ამიტომაც აი აქ სიფრთხილეა საჭირო. უნდა იკითხო, აი ამას და ამას უსმენ, აი ამ ადამიანს უსმენ, შეიძლება რომ ამას უსმენ. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში სადღაც 10 რაღაცაა კარგი და იმ 10-ში ერთი ისეა შეპარული შხამი, რომ შენ შეიძლება ეგ ვერ აღმოაჩინო. და ყველაფერი ერთიანად კარგად მიიღო, როგორც კარგი ისე მიიღო. და ის მაქვს ჩვევია, რომ შავი თეთრად მოგაჩვენოს. ამიტომ აი აქ არის ძალიან დიდი სიფრთხილე საჭირო. ყველაფერი არ უნდა ჭამო და ყველაფერს არ უნდა უსმინო და არ უნდა იკითხო ესე იგი ადამიანი. არამედ უნდა მორჩილებით გააკეთო ეს და როდესაც ადამიანი მორჩილებით აკეთებს, მას ღვთის მადლი იფაროს. აი მოციქული პავლე ამბობს, რომ რაც გახარეთო, თუ იმისგან განსხვავებულსო, ან ჩვენო, ან ანგელოზიც კი გახარებდეთო, არ დაუჯეროთ. ანუ ის სინამდვილეში ანგელოზი არ იქნება, არამედ ანგელოზის სახით მოსული ეშმაკი. ანუ რაც ჩვენ სწავლება მოგვეცა ქრისტესგან, წმინდა მამათა მიერ დამტკიცებული, მამათა მიერ განმარტებული, აი იმისგან განსხვავებით თუ ვინმე რამეს გეუბნება, ეგ არ უნდა მიიღო. როგორი ავტორიტეტიც არ უნდა იყოს ის შენთვის. ის არ უნდა მიიღო, რაც წმინდა მამების მიერ, წმინდა ეკლესიის მიერ არ არის დადასტურებული, როგორც საეკლესიო სწავლება, ის არ უნდა მიიღო. აი ამაშია ძალიან დიდი სიფრთხილე საჭირო. თორე გარეგნულად რაღაცა მოგეწონება, აყვები შენც, აი რა კარგია. მე შეიძლება ადამიანი სადღაც ციხში აღმოჩნდეს. რაც შეეხება მოციქულებს პეტრეს და პავლეს, თქვენ იცით მისი ცხოვრება, ვინც მინდა წერილს კითხულობს და ქრისტიანი საერთოდ უნდა კითხულობდეს. მე უბრალოდ რაღაცები მინდა მათი მსგავსებათა, მათი განსხვავების შესახებ თქვა, ესე იგი. განსხვავება ის არის, რომ პეტრე მოციქული უბრალო მეთევზის ოჯახში დაიბადა. და სწორედ თევზაობის დროს მივიდა მაცხოვარი და მოუწოდა პეტრეს და მის ძმას ანდრია პიროწოდებას და მათ მიატოვეს და გაყვნა. აი პავლე მოციქული კიდევ განათლებული ხალხის ოჯახში დაიბადა. რომაელი იყო, წოდება ჰქონდათ ასეთი, თორე ისე კილიკიის ტარსუსში ცხოვრობდა, იქ დაიბადა. განათლებული ადამიანი იყო, განათლებულ ადამიანებთან ჰქონდათ, მოძღვარიც ისეთი ყავდა, გონიერი კაცი, გამალიელი. ისიც წმინდანად არის შერაცხული, თავის დროზე ის ფარისეველთა დაჯგუფებას ეკუთვნოდა, ესე იგი,
უგონიერესი კაცი იყო ეს გამალიელი და ესეთი კაცის ფეხებთან აღზრდილი იყო როგორც სახარე როგორც 60 ქულო ამბობს პავლე მოციქული პეტრე მოციქული თავიდანვე დაემოწაფა უფალს და სახარებაში უამრავი რამ წერია პეტრე მოციქულს აი პავლე მოციქულზე სახარებაში არაფერი არ წერია იმიტომ რომ სახარებაში ვერც იქნებოდა რადგან ქრისტეს ჯარცმიდან 1 წლის თავზე მოექცა მოციქული პავლე წარმოიდგინეთ და მოციქულთა თავად იქნა დადგენილი და ისიც მისი მოქცევა საოცარი იყო რომ იერუსალიმიდან დამასკოში მიდის რომ ქრისტიანები დევნოს ის დევნიდა ქრისტიანებს იქაც იმიტომ მიდის რომ მათი შესაკრებელიდან მათი სამლოცველოდან გამოიყვანოს და შეიპყროს ქრისტიანები და მაგრამ სიბოროტე კი არ ამოძრავებდა აი ნახეთ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ისიც ხო ფარისეველთა კასტას ეკუთვნოდა მაგრამ სხვებისგან განსხვავებით ეს გულწრფელი იყო სხვები არ იყვნენ გულწრფელები იცოდნენ ჭეშმარიტება მაგრამ ამას მაინც ზოგი შურით და ზოგი რაღაცა თავისი აი მოხვეჭელობით და დიდების მოყარებით აკეთებდა როგორც სახარება ადასტურებს მაგრამ აი მოციქული პავლე იყო გულწრფელი და ყველაფერს მორჩილებით აკეთებდა იქაც კი დამასკოში რომ მიდის ჯერუდელთავართან მიდის ნებართვას გამოითხოვს და მის მიერ ქრისტიანთა დევნის საფუძველი მისი გაგებით იყო ის რომ მას დაეცა თავისი რჯული ანუ ქრისტიანები მისი წარმოდგენით იყვნენ ადამიანები რომლებიც ხელს უშლიდნენ რომ მტკიცე ყოფილიყო თავისი მამაპაპეული რჯული და არ იცოდა რომ სწორედ ქრისტიანობა იყო გაგრძელება მისი მამაპაპეული რჯულისა სწორედ ქრისტიანობა იყო გაგრძელება და როდესაც ეს შეიტყო დამასკოს გზაზე რომ ქრისტე გამოეცხადა და ეუბნება საული რა ისამ დევნი მე რატომ დევნიო გაგიჭირდებაო დეზის წიხვლავა ანუ ისეთ რამეს აკეთებ რასაც შენ ვერ შეძლებ ჩვენებური გამოთქმა როა თავზევით ძალა არ არის ანუ შენ მაგას ვერ შეძლებ რასაც აკეთებ და ნახეთ უფალი რომ ეუბნება რატომ დევნი მეო ქრისტეს თითოეული ქრისტიანის დევნა თავის დევნად მიაჩნია და სწორედაც ასეც არის და სწორედ იქ მოციქულ პავლეს აეხილება სულიერი თვალი და მასზე უფრო მეტი მტკიცე და ერთგული დამცველი ქრისტიანობისა იმის შემდეგ აღარ არსებობს ქვეყანაში და სწორედ ეგ არის ეს თავიდანვე ქრისტეს ერთგულია პეტრე მოციქული პავლე მოციქული მერე მოექცევა თუმცა პეტრე მოციქულის შემთხვევაში ხდება ასეთი რამ თქვენ იცით რომ ქრისტეს სამჯერ უარყოფს და ასეთ სამაგალითოა ჩვენთვის რომ მიუხედავად იმისა რომ სამჯერ უარყოფს კი არ ეცემა კი არ რჩება დაცემულ მდგომარეობაში არამედ ის წამოდგება და სწორედ ისეთი ვინც დაცემის სიმწარეც იცის და წამოდგომის გამოცდილებაც აქვს აი ესეთი დააყენა ქრისტემ მოციქულთა თავად წმინდა მამები ასეთ რამესაც ამბობენ იუდა მოციქული რომელმაც ქრისტე გაყიდა მას რომ შეენანებინა იმასაც მოციქულთა თავად დაადგენდა და ეკლესიამ არაერთი ადამიანი იცის რომელიც უდიდეს წოდებში ცხოვრობდა და ძალიან დიდ სიწმინდეს მიაღწია ამიტომ პეტრე მოციქულის მაგალითი ჩვენ რას გვეუბნება რომ თუ წაიქეცი ნუ გეშინია თუ კი ამ ადგომის სურვილი გაქვს შენარჩუნებული არ არსებობს ისეთი დაცემა რომლის წამოყენებაც არ შეეძლოს უფალს თუ კაცმა თავის თავს არ უღალატა ქრისტე არ გიღალატებს იქ წერია რომ დედამაც რომ მიატოვოსო ძელახთმაში არის ასეთი სიტყვები დედამაც რომ მიატოვოსო თავისი ჩვილი ბავშვიო მე შენ მაინც არ მიგატოვებო ისრაელს ეუბნება და ახალი აღთქმის ისრაელი სწორედ ქრისტიანები არის ისე რომ უფალი არ მიგატოვებს შენ თუ არ მიატოვე და შენ თუ არ უღალატე საკუთარ თავს და ქრისტე არ მიატოვე უფალი შენ არ გაგტოვებს და ამას ადასტურებს სწორედ პეტრე მოციქულის მდგომარეობა და მისი მაგალითი მაგრამ პეტრე მოციქულმა ეს ყველაფერი შეინანა ფეხზე წამოდგა და ისიც გულმხურვალე მხადაგებელი იყო ქრისტეს მანამდეც დაცემამდეც და დაცემის შემდგომაც
პეტრე მოციქულის და პავლე მოციქულის ცხოვრება სწორედ ქრისტესადმი ერთგულება და თქვენ თუ საქმე მოციქულთას წაიკითხავთ, მე ხავს სულად არ ვისაუბრებ ამაზე. აი ამ ორი მოციქულის მოღვაწეობას უკავშირდება და დღევანდელ სამოციქულოში ამოიკითხა მე დავიქნა რა ჭირი აღარ გადაიტანა პავლე მოციქულმა. იქ სიცივე თუ, იქ ტანჯვა თუ, იქ და რო გადახედოთ, აი თქვენ შეგიძლიათ ახლა ინტერნეტთან ყველა ახლოს არის. პავლე მოციქულის 4 მისიონერული მოგზაურობა არსებობს. აი თქვენ რო გადახედოთ მისი მოგზაურობის მიმართულებებს და რა არეალი მოიცვა მისმა მისიონერულმა მოღვაწეობამ, თქვენ გაუცდებით. იმიტომ გაუცდებით, რომ ის ხალხი ფეხით მაქსიმუმ სახედრით დადიოდა და რა ტერიტორიებზე არის საუბარი, ხმელთაშუა ზღვის გარშემო ესე იგი ქვეყნები. დღეს ესე იგი ეგ რომ გააკეთოს ადამიანს, აი ამდენი სატრანსპორტო საშუალება ამითი გაუჭირდება. თან მიდიოდა როგორ მტრულ გარემოში, ესე იგი უფალი ხვევდა მოციქულებს, რომ მე გზავნითო როგორც ცხრებს მგელთა შორის. ანუ სადმე რო ჩადიხარ, ისე კი არ ჩადიხარ, აბა გელოდებიან, აი პავლე მოციქული მოგზავნდა, მოდი დავხდეთ. ზოგ ქალაქში საერთოდ ქვით ჩაქოლეს. და მკვდარი რო ეგონეთ, გამოათხიეს და ქალაქის გარეთ დააგდეს. და ცოტა აზოზე რომ მოვიდა, ადგა და რა ხელა სიყვარული აქვს წარმოედგინე. ადგა და ისევ იმ ქალაქში შევიდა. კი არ გაეცალა, ისევ იმ ქალაქში შევიდა. აი რა ხელა თავგანწირვა. და აი ესე მოიარეს პავლე მოციქული უფრო წარმართების მოციქულად ითვლებოდა. პეტრე მოციქული უფრო იუდეაში ქადაგებდა, თუმცა პეტრე მოციქულმა რომშიც იქადაგა. მის მიერ დაარსებულად ითვლება რომის საყდარი. აი ესეთი გზა გამოიარეს მოციქულებმა და ბოლოს ერთი ჯარზე გააკრეს და მეორეს თავი მოჰკვეთეს. პავლეს თავი მოჰკვეთეს, რადგან ჯარცმა თქვენ იცით, რომ ყველაზე უფრო მეტად სამარცხვინო სიკვდილად ითვლებოდა. ამიტომ არ ჰქონდათ უფლება პავლე მოციქულისთვის თავი მოეკვეთათ, რადგან ის რომის მოქალაქე იყო, უბრალოდ რომ ჯარზე გაეკრათ, არ ჰქონდათ ამის უფლება. რადგან რომის მოქალაქეობა ჯერ კიდევ მამამის ჰქონდა ნაკიდი, ეს უფლება იყო, რომ შეიძლება რომში დაბადებულიყო, მაგრამ რომის მოქალაქედ არ ჩართულიყო, თვამ პატივს არ იყიდით. და პეტრე მოციქული კი ჯარზე გააკრეს, ოღონდ ესეც საოცარი, ასეთი გარდამოცემა არსებობს. პეტრე მოციქულს თხოვენ, რომ რომიდან გავიდეს, მოწაფეების თხოვენ, რომ ქრისტიანთა დევნა იწყება, მორიგი და რომი დატოვოს და გავიდეს. რატომ? იმიტომ კი არ ეშინია. იმიტომ რომ მოწაფეების თხოვენ, რომ ჩვენ შენი თავი გჭირდება, რომ ცოცხალი იყო, რომ ჩვენს გვერდით იყო და ამიტომ გთხოვთ, რომ დატოვე რომი და გაეცალე აქაურობასა და პეტრე მოციქულიც არა უკვე შიშის გამო, რაც მაშინ მოხდა სამჯერო თქვა, რომ მე მაგის მოწაფე არა ვარ. არამედ ახლა უკვე მოწაფეებზე ზრუნვის გამო, მართლაც მათი სიყვარულიდან გამომდინარე, ტოვებს რომს და რომიდან გამოდის და აქ ამბობს ასეთ რამეს გარდამოცემა, რომ მაცხოვარი შეხდება სახედარზე ამხედრებული და შედის რომში. და პეტრეს უკითხავს, სად მიდიხარო, უფალო? და მაცხოვარს უთქვამს, მინდა პეტრე მოციქულისთვის, რომ რომში მივდივარო, ხელახლა უნდა ვეცვა ჯვარს. და პეტრე მოციქული მიხვდება, რომ ეს მასზეა ლაპარაკი. და შებრუნდება რომში და სწორედ აი აქ შეიპყრობენ და აქ მოხდება მისი ჯვარცმა. ოღონდ პეტრე მოციქული ითხოვს, რომ ნახეთ როგორი თავმდაბალია. მე არა ვარო ღირსია, რომ ისე გამაკრათ ჯვარზე, როგორც ჩემი უფალი. ამიტომ ითხოვა, რომ თავდაყირა გამაკარით ჯვარზე. და სწორედ ასე აღსრულდა, ასე აღესრულა მოციქული პეტრე. ეს დაახლოებით მოხდა 67-68 წლებში. ორივე მოციქული დაახლოებით აი ამ დროს იქნა მოწამეობრივად და არა მარტო ეს მოციქულები, არამედ აი ხვალ არის 12 მოციქულის ხსენება, ასეთი ცხოვრება იგივე ჩვენ ღამით წირვა გვექნება 4 საათზე ლოცვა და ღამით წირვა და 12 მოციქულიდან ყველა გაიარა ეს მოწამეობა. ხოლო ერთადერთი ივანე
მახარებელი იოანე ღვთისმეტყველი აი ამ წამების დროს უბრალოდ ცოცხალი დარჩა და მერე ხმად მოხუცებულობაში გარდაიცვალა. დანარჩენი ეს 11 მოციქული ყველა მოწამეობრივად აღესრულა. და სწორედ მათი დანატოვარია აი სწავლება, რაზეც მე თავში ვამბობდი. მათ გადასცა უფალმა და მათ მთელ დედამიწაზე გაავრცელეს ეს სწავლება. და წმინდა მამებმა ჩვენ შემოგვინახეს. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს ხელი უნდა ჩავჭიდოთ და როგორც ჩვენს მაცხოვნებელ სწავლებას, აი ისე უნდა შევხედოთ. და არა დაუდევრად, არა ისე რომ ხან მივალ ახსარებაზე ხან არ მივალ. აი ხატსაც რო შეხედავთ, პავლე მოციქულს სახარება უჭირავს და პეტრე მოციქულს გასაღები. დღევანდელ სახარებაშიც იყო ეს. ხალხს რო ეკითხება, ხალხი რას ამბობს, მოციქულებს ეკითხება უფალი და ზოგი ამბობს, რომ იერემია წინასწარმეტყველია, ზოგი ელია, ზოგი ერთ-ერთი წინასწარმეტყველია და თქვენ რას ფიქრობთ, ჩემზე ვინა ვარ მე? და შენ ხარ ქრისტე, ძე ღვთისაცხოველისა, მოციქული პეტრე ეუბნება და მოციქულ პეტრეს ეუბნება, ეს შენ სისხლმა და ხორცმა კი არ გამოგიცხადავ, ანუ შენ ეს ადამიანური ცნობიერებით კი არ იციო, შენ კი არ მიხვედი ამ ცნობიერებამდე, რომ მე ვარ ღმერთის ძეო. არამედ შენ ეს ჩემმა ზეციერმა მამამ გამოგიცხადავ. და შემდეგ ეუბნება, შენ ხარ კლდე. პეტრეც სწორედ ამას ნიშნავს, თქვენ იცით, რომ სვიმონი ერქვა და პეტრე სწორედ კლდეს ნიშნავს. ოღონდ თავად პეტრე კი არ იყო კლდე, არამედ პეტრემ რაც წარმოთქვა, რომ შენ ხარ ქრისტე, ძე ღვთისაცხოველისა, ანუ ქრისტე, იესო ქრისტე, რომ ღმერთის ძეა, ცოცხალი ღმერთის ძე, აი ეს სარწმუნოება ის კლდე, რომელზეც ჩემს ეკლესიას დავაშენებ, უფალი ამბობს, და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მასო. და შენ მოგცემო სასუფევლის გასაღებსო. სხვაგან ყველა მოციქულს ეუბნება. და ვისაცო შეკრავ ქვეყანაზეო, შეკრული იქნება ზეცაშიც. და ვისაც გახსნიო, ზეცაშიც გახსნილი იქნება. ანუ აქრაზეა ლაპარაკი. ვისაც შეუნდობ, ზეცაშიც შენდობილი იქნება. ვისაც არ შეუნდობ, არც ზეცაში არ იქნება შენდობილი. ესე იგი, ჩვენ როდესაც მოვდივართ, ახსარებას ვამბობ, ჩვენ უნდა გვწამდეს, რომ ჩვენ ეს შეგვენდო, ჩვენ ეს მოგვეტევა და არც ზეცაში არ იქნება, ეს არ მოგკითხავს ჩვენ ამას არა. მაგრამ აი მწოდოს, რომელსაც ჩვენ არ ვამბობთ ახსარებაში, ან გადავდებთ, ან გვერიდება, ან უბრალოდ არ ფიქრობთ, რომ ეს საჭიროა, მიუხედავად ყველაფრისა, ვემზადებით თუ არ ვემზადებით, სწამს თუ არ გვწამს ამისი. თუ მიწაზე აქ არ შეგენდო, მაშინ იქაც არ გიქნება შენდობილი. ამიტომაც აი აქ ხაზი ესმება სინანულის და ახსარების ძალიან დიდ მნიშვნელობას. რომ მე კი არ უნდა გადადო, არამედ უნდა მიხვიდე და თითოეულ ახსარების დროს ბოლომდე უნდა თქვა, რაც გაწუხებს. ყოველგვარი შელამაზების გარეშე. და აი ეს იქნება ადამიანისთვის მაცხოვნებელი. არა ის, რომ ცოდვა არ ჩაიდინოს, ეგეთი არავინ არ არის. არამედ ის, რომ რასაც შეცოდებს, აღიაროს, რომ მე აქ შემეშალ. აი ეს იქნება ჩვენთვის მაცხოვნებელი. უფალი ჩვენგან ამას ელოდება. შეგვეწიოს წმინდა მოციქულები პეტრე და პავლე და ღმერთმა დალოცულიდან გახარებულები გამყოფოთ. საკვირაო სკოლასთან დაკავშირებით ჩვენ ვთქვით, რომ ეს 2-4 შაბათი არ იქნება, აი 29 ივლისამდე არ იქნება და ამიტომ ახსარებაზე ჩვენ შეგვიძლია რომ შაბათს ლოცვის შემდეგ დავრჩეთ. ჩვენთან არის ღმერთი.